საჯარო კერძო თანამშრომლობის აგენტოს 2019 წლიდან დღემდე 100-ზე მეტი პროექტის შეთავაზება აქვს განხილული, საიდანაც მშენებლობის პროცესში 14-ია გადასული. ამის შესახებ PPP-ს აგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს. ლევან ბატიაშვილის განცხადებით, კერძო საჯარო პროექტების განხორციელებისას ძირითადი გამოწვევა პროექტებისთვის საჭირო ფინანსური და ადამიანური კაპიტალია. დღეს აზიის განვითარების ბანკმა პუბლიკაცია წარადგინა საქართველოს საჯარო კერძო თანამშრომლობის მონიტორი, სადაც PPP პროექტებთან მიმართებაში არსებული ვითარება და გამოწვევებია მიმოხილული. რამდენად ეფექტურად მუშაობს საჯარო და კერძო თანამშრომლობის აგენტო და რა პროექტებს განიხილავს უწყება? დეტალებით ნუცა შუბაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნუცა გისმით. ელენე, მოგესალმები. 2019 წელს შექმნილმა სამთავრობო უწყებამ საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს ამ დროისთვის 100-ზე მეტი პროექტი აქვს განხილული, თუმცა როგორც აღინიშნა, განხორციელების ეტაპის ჯერჯერობით მხოლოდ 14 PPP პროექტია გადასული. ამ პროექტების უმეტესობა ენერგეტიკის დარგიდანაა და მათი საერთო კაპიტალური ღირებულება 600 მილიონ დოლარამდეა. თუმცა როგორც სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, იგეგმება სხვადასხვა დამატებით სექტორებში კერძო საჯარო პარტნიორობის პროექტების განვითარება. ლევან ბატიაშვილის განცხადებით, ასეთ პოტენციურ პროექტებს შეიძლება მიეკუთვნებოდეს ისეთი მსხვილი პროექტების, როგორიცაა მაგალითად შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი, ანდაც ახალი აეროპორტის მშენებლობა. როგორც აღნიშნა, დღეს აზიის განვითარების ბანკმა პუბლიკაცია წარადგინა საქართველოს საჯარო კერძო თანამშრომლობის მონიტორი, სადაც აღნიშნულია, რომ საქართველოში ამ მიმართულებით არსებული ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ კერძო საჯარო პარტნიორობის ფორმატით განხორციელებული პროექტების სიმცირეა და ის გარემოება, რომ მსგავსი პროექტები ძირითადად სწორედ მხოლოდ ენერგეტიკის დარგშია კონცენტრირებული. ტოპ შორის ასევე სახელდება საჯარო კერძო თანამშრომლობის დაბალი ცნობადობა და მთავრობის ადმინისტრაციაში ამ მიმართულებით შეზღუდული ცოდნა. ფინანსური დახურვა, ეგრეთ წოდებული ანუ კონტრაქტის ეტაპზე მისვლა და უკვე მშენებლობის პროცესში გადასული არის დაახლოებით 14 პროექტი. ძირითადი პროექტები გვაქვს ენერგეტიკის სექტორში და ვარირებს, ასე ვთქვათ, მოცულობა პროექტების, გვაქვს როგორც ქარში, გვაქვს როგორც ჰიდროში, გვაქვს როგორც მზეზე, მზის ელექტროსადგურები. ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, ენერგეტიკა მოწინავე ინდუსტრია თუ სექტორი არის. თუმცა გეგმავთ და გვაქვს როგორც მოგახსენეთ უკვე SDD პროექტების და ასევე იგეგმება სააგენტოს ინიციატივით სხვადასხვა სექტორებში, ისეთი როგორიც არის საცხოვრისი, ისეთი როგორიც არის ელექტრონული მართლობა და ასე შემდეგ პროექტების განვითარება. მოგახსენებათ, პროექტების განვითარება ესეთი მასშტაბების საკმაოდ ხანგრძლივ დროს მოითხოვს, იმიტომ ზუსტად რომ მაქსიმალურად დაცული იყოს ამ პროექტების მთავარი ბენეფიტი, რაც არის ეფექტიანობა. საქართველოში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს დაფუძნება ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროექტების განვითარებისთვის და ასევე მეტი ფოკუსისთვის საჯარო კერძო პარტნიორობაზე. მნიშვნელოვანია, რომ ფოკუსი არსებობდეს ამ პროექტების ღირებულებაზე, კერძო და საჯარო სექტორის ერთობლივ მუშაობაზე. ეს ძირითადად ნიშნავს გრძელვადიან კონტრაქტებს, ამიტომაცაა მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს საიმედოობა და სიცხადე. რაც შეეხება სააგენტოს ეფექტიანობას, ამას ბუნებრივია დრო სჭირდება. ზოგადად მსგავსი ტიპის პროექტები გრძელვადიანია. როგორც ხედავთ, საჯარო კერძო თანამშრომლობის პროექტები ძირითადად ენერგეტიკის დარგშია, თუმცა დაფინანსება სხვა ტიპის საჯარო ინფრასტრუქტურად საჭიროებს, როგორიცაა სოციალური და ჯანდაცვის სექტორი და წყალმომარაგების სექტორი. როგორც აღინიშნა, სამთავრობო უწყება საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტო 2019 წელს შეიქმნა და მისი მთავარი ფუნქცია მსხვილ პროექტებში სახელმწიფოს თანამონაწილეობის განსაზღვრა და პროექტების თანადაფინანსების რისკების შეფასება. თავად სააგენტოში კი მთავარ გამოწვევებად PPP პროექტების შესაფასებლად საჭირო ფინანსურ და ადამიანურ კაპიტალის სიმცირეს ასახელებენ. სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე აცხადებს, რომ იმისთვის, რომ პოტენციური საჯარო კერძო პარტნიორობის პროექტების შეფასება უფრო სწრაფად მოხდეს და სააგენტოს ეფექტურობაც გაიზარდოს, აუცილებელია საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება და ეგრეთ წოდებული პროექტების განვითარების ფონდის შექმნა, რომელიც სწორედ ამ მიმართულებით დააფინანსებს სააგენტოს ფუნქციონირებას, თუმცა როგორც სააგენტოში აცხადებენ, ეს ჯერჯერობით მხოლოდ ინიციატივაა. მადლობა ნუცა, ჩემი კოლეგა ნუცა შუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.